ხმაური არ შეიმჩნიოთ, რა თქმა უნდა. და იმედია ყველაფერი მოგეწონებათ. ესე იგი, ეს არის ძალიან ლამაზი ბეჭედი. ეს არის ძალიან ლამაზი. ეს არის გულების და ასევე არის ულამაზესი, რომელიც მე ძალიან მომწონს. ეს არის უსასრულობის ნიშანი, რომელიც არის ძალიან კარგი. ეს არის, ხო, ნუ უსასრულობის. ეს არის ოთხკუთხედი საყურველო, რომელიც ჩემ ყურს ძალიან უხდება და ცოტა ისეთ მომენტებში ჩავისმევ აუცილებლად. ანუ ეს არის ყვავილების და ძალიან ლამაზია. ნუ თქვენ თვითონაც ხედავთ. დაწყებაში მეკითა ეს. ნუ ეს არის რგოლების და არის ძალიან ლამაზი. აქ არის ყველაფერი, გაჩვენეთ, რა თქმა უნდა და ჩემი აზრით არის ძალიან ლამაზი და ძალიან ლამაზია. ყველაზე მეტად მიხდება ეს რგოლი და ამიტომაც გავიკეთე მთლიანად ეს რგოლი. ნუ ეს მთლიანი დღე. ძალიან კაია. ნუ აქ ბეჭედებს ვიკეთებ, რა თქმა უნდა, თქვენ თვითონაც ხედავთ. და სამაჯურს თუ შეამჩნიეთ, ვიტყვი მე, ეს არის, რა თქმა უნდა, ეს მე მამიდა. როგორც ყოველთვის. ეს არის საყურე, დიახ, როგორც გითხარით, ძალიან მიხდება მეთქი და ამიტომაც გავიკეთე. და თუ შეამჩნევდით, რა თქმა უნდა, თმები შეჭრილი მაქვს და იმედია თუ მოგეწონებათ, კომენტარებში დამიწერეთ, მიხდება თუ არა. ეს არის მთლიან ჩემი ხელი, თუ როგორ გამოიყურება ესეთ ლამაზად ხელზე. და თუ იქნება შესაძლებლობა, გავათამაშებ ყველაფერს. თუ მოგეწონათ და დამიკომენტარეთ, თუ მოგეწონათ, აუცილებლად გავაკეთებ გათამაშებას. აქ ეს არის საყურე, რომელიც ძალიან მიხდება ყურზე. ყურები კი წითელი, მაგრამ.